უბედური შემთხვევა ბათუმის მარნოლიაში შიდა სარემონტო სამუშაოების დროს 50 წლის დიორბი ძველაია დაიღუპა, როგორც კომპანია დერსუში აცხადებენ. მშენებელი ტიხრის კედლის დემონტაჟის დროს კედლის ფრაგმენტმა მოიყოლა. კომპანიაში ამბობენ, რომ დიორბი ძველაია მშენებლობის დაწყებიდან მუშაობდა ამობიერზე. ცხედარზე ექსპერტიზა ჩაუტარდა უბედური შემთხვევის გამო მიმდინარეობს გამოძიება. კომპანია მწუხარებას გამოთქვამს და გარდაცვალების ოჯახს სამძიმარს უცხადებს. ჩემთვის კარგად ცნობილი, მე უშუალოდ ვარ ამის თვითხელველი და მონაწილე. ამ ობიექტზე გადატეხვის მიზნით გამოყენებული იყო ეგრეთ წოდებული კაპბლოკი. კაპბლოკი არის სუბუქი კონსტრუქციისა, მაგრამ ძალიან მჩატე და მთლიანად, ესე იგი, ეს ცენტრფორიზე გადატეხვის ყველა კედელი აშენებულია ეს კაპბლოკით. უბედური შემთხვევა მოხდა ქუთაისში. 61 წლის ნიკო მამადიაშვილი ავტოქარხნის ტერიტორიაზე მიმდინარე მშენებლობიდან გადავარდა. ის ავადმყოფოში გარდაიცვალა. მამადიაშვილის ნათესავები ამბობენ, რომ შემთხვევა ექვსი ივნის ერთწოდებული ჩინელების მშენებლობაზე მოხდა. ავადმყოფი ეს მამადიაშვილი ნიკო შემოყვანილ იქნა სასწრაფო დახმარების ბრიგადის მიერ შემთხვევის ადგილიდან, ავტოქარხნის მიმდებარებით. ტერიტორიიდან ტრავმა ჰქონდა მიღებული სიმაღლიდან გადმოვარდნის შედეგად. დიაგნოზით შემოვიდა ტრავმჰემორაგიული შოკი მესამე-მეოთხე ხარისხის. მე გავიგე ბაზონიკოს გადაცვალება, რომ თითქოს ესე იგი პარლამენტში, მაგრამ მეორე პიროვნება ამბობს, ავტოქარხანაშიო ჩინელებმა იყიდაო და ის ჩინელებიდან ნაყიდი რაღაცა შენობაზე ევიდა ნანგრევებიდან და გადმოვარდაო და მეტი არაფერი არ ვიცი, რა ვიცი. და პარლამენტიდან გადმოვარდაო ვინ გითხრათ ამის შესახებ? პარლამენტიდან ქუჩაში თქვენ ახანა, თვითონ მოსახლეებმა, მეზობლებმა და. რა თქოს? ნუ თვითონ პარლამენტის შენობიდან გადმოვარდაო.